წლიური ქირურგთა საერთაშორისო კონფერენცია. მთავარი სლოგანი და მთავარი თემატიკა კონფერენციის გახლავთ პრობლემები და მათი ოპტიმალური გადაწყვეტილებები ქირურგიაში. დაახლოებით 10 ქვეყნიდან არიან ჩამოსული ჩვენი კოლეგები, მეგობრები, უცხოელი ექსპერტები, რომელთანაც ერთად ქართველი ქირურგები გამართავენ პრეზენტაციებს, დისკუსიებს, კომენტარებს და სადაც მოხდება გამოცდილების და თანამედროვე მიდგომების ურთიერთგაზიარება და გაცნობა, რაც საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობს იმას, რომ ჩვენ პაციენტებს უკეთ მომემსახურებით და შევთავაზებთ უფრო მაღალ კვალიფიციურ სამედიცინო სერვისს. დიდი მადლობა თქვენ კომპანიასაც და სხვა კომპანიებსაც, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ კონფერენციის უფრო მაღალ დონეზე ორგანიზებაში. დიდი მადლობა. მოგესალმებით, მე ვარ ქირურგი კახაბერ ხაჭაპურიძე, ავერსის კლინიკის ბარიატრიულ სამსახურის უფროსი. დღეს ვიმყოფებით თბილისის ამერიკულ ჰოსპიტალში. ძალიან საინტერესო კონფერენცია არის, შეხვედრა არის, კოლეგები ერთმანეთს უზიარებთ გამოცდილებას ბარიატრიაში და ამ პრობლემასთან დაკავშირებით. მეც მაქვს მოხსენება, ჩემი მოხსენება არის რევიზიული ოპერაციები, ანუ განმეორებითი ოპერაცია ბარიატრიაში და საინტერესო შემთხვევები. ყოფა სახეჩიძე, ზოგადი და ბარიატრიული ქირურგი. დღეს ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში მიმდინარეობს საერთაშორისო სამედიცინო კონგრესი, სადაც მოწვეული არიან სხვადასხვა ქვეყნის ჩვენი კოლეგები, როგორც ზოგად ქირურგიაში, ასევე ონკოლოგიაში, ტრანსპლანტაციაში, ბარიატრიულ ქირურგიაში და მიმდინარეობს ძალიან საინტერესო თემების განხილვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის, რომ არ ჩამოვრჩეთ იმ დინებას, რომელიც მსოფლიოში მიმდინარეობს დღესდღეობით და ვიყოთ ყოველთვის სადარაჯოზე. რაც შეეხება ჩვენ მოხსენებას, ჩვენი მოხსენება ბარიატრიულ ქირურგიაში გართულებების და მისი სწორი მართვის შესახებ არის, რომელიც ვფიქრობ ძალიან დააინტერესებს ჩვენ სტუმრებს და იქნება დისკუსიები. დღეს ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში იმართება საკმაოდ საინტერესო ქირურგიული კონფერენცია. ზოგადად ჩვენ ქირურგებს ამ ქვეყანაში ძალიან გვჭირდება მხარდაჭერა იმისათვის, რომ უკეთესები ვიყოთ და უფრო სასარგებლო ვიყოთ ჩვენი პაციენტებისთვის და აი ეს ჩემი მეგობრების კომპანია ჩვენ ძალიან გვეხმარება ამაში ნამდვილად. ამას გულწრფელად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს მართლა მასეა.